დილიდან მადლობებს ეხდი. პოზიტიურად რო იქოქავ დილიდან თავს, ამას აფირმაცია ქვია. ესა იმიტომ იქოქავ, რომ პოზიტივი დაიწეპო, რატო ნეგატივი დილიდან. ფუ რა საშინელი დღეა რო გათენდა, ვთქვა, რა მინდია, აუ ეს მთავრობა ესეთია, ის მეზობლები ესეთი, დედამთილი და ნეგატივი, ნეგატივი, ნეგატივი და ნეგატივიც გვხვდება მერე. ეხლა მე რო თქვენ გაგატანოთ კონვერტი და გითხრათ, რომ აეროპორტში მიდი და აი რაღაცა მსუქანი ქერაქალი მოვა და იმას გადაეცი. რას დაიწყებ, რას ეცებ? მსუქან ქერაქალს. სხვა დროს ხო არ აპირებდი მათ დათვლას. ეხა ითვლი, იმიტომ რომ მოლოდინი გაქვს და უიმე ეს არის თუ ის არის ფიქრობ. სინამდვილეში ეს მხოლოდ იმიტომ რომ დაკვეთა გაქვს ეგეთი და ამ შემთხვევაში დამკვეთი შენ თვითონ ხარ. შენ უკვეთავ შენ თავს ცუდ ამბავს და ეს ამბავი მოდის. იმიტომ რომ ცუდიც ხდება და კარგიც, მაგრამ კარგს ხო ვერ ხედავ. კარგს ხო არ ჩაკეცილი გაქვს და ხედავ მარტო.